სასწაულები არ არსებობს. ოცნებები მხოლოდ ჩვენს წარმოსახვებში ხდება. მაგრამ შენ მაინც ელოდები. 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 და ლოდინში დრო არასდროს გელოდება. მუდმივად ეძებ, მუდმივად არჩევ. სწორ დღეს, სწორ ადგილს, სწორ მომენტს. ეჭვები, შიშები, წესები, ნორმები. თავზე ფიქრის ღრუბლები და ჩავლელი მატარებლების ექო სიმფონიად. შიგნით კი დაგროვილი უთვალავი აზრი, უთვალავი გემო, უთვალავი შენ. იმდენი გემო, რამდენიც გრძნობა. იმდენი გრძნობა, რამდენიც შენ. ამ დროს სამყარო ჩუმად, უჩუმრად, შორიდან ისმენს, რაც მარტო შენ იცი. მარტო შენ გრძნობ. მარტო შენია. გიბიძგებს, განიშნებს გადადგმულ ნაბიჯებს, ფეხდაფეხ მოუყვებით გულიდან წამოსულ შენს გულწრფელ სურვილებს და როცა შენს გარშემო ყველაფერი ფერად ძდება, ხვდები, რომ სასწაული გულწრფელი სურვილებისკენ გადადგმული შენი ყოველი ნაბიჯი, ყოველი შემდეგი წამია. ცხოვრების მთელი მაგია ჩვენს ყველაზე ნამდვილ ემოციებში იმალება.